სიმბირის 4 სოფლიდან წყალდიდობის გამო ევაკუირებულია 1700-მდე ადამიანი. წყალდიდობა იაკუტიაში მდინარე ლენაზე გაჩენილმა ყინულის საცობებმა გამოიწვია. რუსეთის საგანგებო სიტუაციების სამსახურის განცხადებით სამაშველო სამუშაოებში 3000 ადამიანია ჩართული. Начинается эвакуация местного населения. Чем датворили районы до надгилобрии мосахлобис эвакуиреба свахорциалепт. Сугуши сахамас адсаадзе навит моведит, акда диламде в мушаобдит. Хелис уплебам динарезе шекнили гинули сацобебит асафеткеблот, якутияши 900 тонна асафеткебели нютиереба гаагзавна. В настоящее время работают два вертолета. Амжамат динарелензе гинули сапеткебис операция, ори вертолетис гамоганебит миндинареобс. Ციმბირში წყალდიდობა რეგულარული მოვლენაა, რადგან მდინარეების დინება აქ სამხრეთიდან ჩრდილოეთისკენაა მიმართული. სამხრეთით დამდნარი თოვლი ჩრდილოეთ რაიონში ყინულად იქცევა და მდინარეებზე საცობებს ქმნის.